მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა ვუთხრა ჩვენ ორგანიზატორებს, რომ თავი მოაბეს ამ რთულ დროში ესეთი სამდღიანი კონფერენციის ჩატარებას და ვეცდები დავიცვა რეგლამენტი. ეხლავე გავაზიარებ. მინდა მეომართა გამოსახულებანი ჩვენი სატაძრო მოხატულობის იერარქიული სტრუქტურის განუყოფელ ნაწილად უკვე ადრე ქრისტიანული ეპოქიდანვე იქცევა. ჩვენში განსაკუთრებით ფართო წმინდა მხედართა, უმთავრესად წმინდა გიორგისა და თევდორეს ჰერალდიკური ერთმანეთის შეპირისპირებული გამოსახულებანი ვრცელდება. როგორც ჩანს, ეს თემა იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ის ჩვენი კედლის მხატვრობის განვითარების ადრეულ ეტაპზე მოხატულობის დეკორის თითქმის ერთადერთ თემადაც კი ჩნდებოდა, როგორც მაგალითად პარშას 10 საუკუნის ტაძრის მოხატულობის შემთხვევაშია. ის განსაკუთრებით ფართო სვანურ ფერწერულ სკოლაშია გავრცელებული, სადაც წმინდა მხედრების გამოსახულებანი ლამის ყველა ეკლესიის შემკულობაში ძეგლიდან ძეგლშია ასახული. არანაკლებ პოპულარულია ის ქართულ სკულპტურულ შემკულობაშიც. მონუმენტურ სკულპტურასთან ერთად ის ფართოდ გვხვდება მცირე პლასტიკის ნიმუშებშიც. ქართულ სატაძრო მოხატულობებში ეს ყველასათვის ძალიან კარგად ცნობილი ნიმუშებია. ქართულ სატაძრო მოხატულობებში ამ თემის გამორჩეულ მნიშვნელობასთან ერთად მის ადგილობრივ იკონოგრაფიულ ტრადიციაზე საუბარი შეგვიძლია. ისიც კი შეიძლება ითქვას, რომ საქართველო ხშირად არ მისდევს ბიზანტიურ ხელოვნებაში ჩამოყალიბებულ დეკორატიული სისტემის მაგისტრალურ გზას. ჩვენ უპირველეს ყოვლისა სატაძრო სივრცეში წმინდა მხედრების გამოსახულების არატრადიციულ ადგილმდებარეობას გულისხმობ. ალბათ ბიზანტიური ხელოვნების მკვლევართ ნაკლებად თუ გააკვირვებს საგანგებოდ გამახვილებული, ხშირად მასშტაბითაც და ადგილმდებარეობითაც აქცენტირებული წმინდა მეომართა გამოსახულებანი. მაგრამ ქართულ ძეგლებში ქრისტიანული აღმოსავლეთის ხელოვნებისათვის უცხო ტრადიციაც დასტურდება. ჩვენ წმინდა მხედართა კამარაზე ზედა ზონაში ასახვის ტრადიციას გულისხმობ, როგორც ეს მაგალითად სვანეთის ორ ძეგლში, იფხისა და აცის ეკლესიაში ასახული. სამწუხაროდ აცის სქემა არ მაქვს, ის ვერ მოვიპოვე და ფოტოზე ძალიან დაზიანებულია, მაგრამ მაინც მეტნაკლებად ჩანს. სადაც ცხენზე ამხედრებული წმინდა მეომართა ჰერალდიკული გამოსახულებანი მოხატულობის ზედა მონაკვეთზე ფაქტობრივად ზეციურ ზონაშია ატანილი. ამავე თემის ერთ-ერთ ადრეულ ვარიაციად ჰადიშის ლიჩანიშის წმინდა გიორგის ეკლესიის მოხატულობა შეიძლება დასახელდეს, სადაც წმინდა მხედრები ჩრდილოეთ და სამხრეთ კედლის კედელკამარაზეა წარმოდგენილი. განსაკუთრებით უჩვეულოა აცის შემთხვევა, სადაც წმინდა მხედრები საღვთო სცენის თავზე მაცხოვრის საფლავად დადების ზემოთაა მოქცეული. მკვლევარნი წმინდა მხედრების კამარაზე განთავსებას უმთავრესად ძეგლის შექმნის ადრეულ ხანას უკავშირებენ და სიმბოლოთა იერარქიულ რღვევას, ჯერ კიდევ ჩამოუყალიბებელ სატაძრო მოხატულობათა ერთიანი მხატვრული სისტემის შეთვისების პროცესით ხსნიან. თუმცა ეს ტრადიცია ქართულ სახვით ხელოვნებაში შემდგომშიც მეორდება. ამ თვალსაზრისით მეტად ნიშნეულია სამეცნიერო ლიტერატურაში მეცამეტე-მეთოთხმეტე საუკუნეების მიჯნი დათარიღებული ნუზალის ეკლესია, სადაც ამ ტრადიციის არსებობა განვითარებულ შუა საუკუნეების ნიმუშშიც დასტურდება. არდონის ხეობის ამ საინტერესო მოხატულობაში კამარაზე წმინდა გიორგისა და ევსტატეს ცხენზე ამხედრებული გამოსახულება ჩნდება. ნიშნეულია, რომ ნუზალის საკურთხევლის გარდა ტაძრის კედლებზე სხვა სიუჟეტური სცენები წარმოდგენილი არაა, რაც ამ მცირე ზომის ეკლესიაში წმინდა მხედრების ფიგურებს კიდევ უფრო დომინირებულ გამოსახულებად აქცევს. ამ იკონოგრაფიული ტრადიციის გააზრებისას ვფიქრობ, აცის ეკლესია შეიძლება დაგვეხმაროს. აცის ტაძარი ხომ წმინდა მთავარანგელოზის სახელობისაა. მთავარანგელოზთა სახელობისაა ნუზალის ეკლესიაც, სადაც ეს თემა ასეთი თვალსაჩინოებითაა წარმოდგენილი. ალბათ არ შევწდები თუ ვიტყვი, რომ ტაძრის სახელობა ამ ტრადიციაში ნაგულისხმებს სიმბოლური მნიშვნელობის ინტერპრეტაციაში შეიძლება დაგვეხმაროს. ზეციური მხედრობის სახელზე ნაკურთხ ტაძრის მცირე სივრცეში კამარაზე ატანილი წმინდა მეომრები გამოსახვის ტოპოგრაფიით ფაქტობრივად ზეციურ მხედრობასთან გატოლებულ წმინდა გამოსახულებად გვევლინებიან. მათი გამოსახვის ადგილი ძუდაოდ ზეციურ მხედრობასთან სიმბოლურ ასოციაციას უსვავს ხაზს. ამ სიმბოლურ კავშირს თავის
მხრივ, მხედართა გამოსახულებისათვის ტრადიციული აფრიალებული მოსასხამის კალთები ძაძლიერებს. წმინდა სოფიის ტაძრის ორანტის გამოსახულების აღწერისას ბისევა პენჩევა საგანგებოდ ჩერდება დედაღვთისას მაფორიუმის გამოსახულებაზე. მის სფერულ თითქოს ჰაერში აფრიალებული ქსოვილის ფორმაზე და მას ღვთისმშობლის მფარველობისა და შემწეობის სიმბოლურ ატრიბუტად ასახელებს. ამასვე ამბობს დამოუკიდებლად ბისერასაგან ქალბატონი ასმათის სუზდალის ღვთისმშობლის გამოსახულებაზე. იგივე შეიძლება ითქვას წმინდა მეომრების აფრიალებულ მოსასხამზეც, რომელიც სამეცნიერო ლიტერატურაში სოკოსებ გამოსახულებათაა განსაზღვრული. როგორც ჩანს, ის წმინდა მხედართა გამოსახულებაში იკონოგრაფიულად სწორედ მფარველობისა და შემწეობის თემას უნდა გამოხატავდეს. ერთი შეხედვით ის ფრთის გამოსახულებასაც კი შეიძლება მიემსგავსოს. მით უფრო რომ მაგალითად აწის შემთხვევაში წმინდა მხედრების აფრიალებული მოსასხამიცა და საღვთო სცენებში წარმოდგენილი ანგელოსთა ფრთებიც ერთი ფერისაა. ის მოწითალო მოყავისფროა. წმინდა მხედართა იკონოგრაფიის ეს აუცილებელი დეტალი, რომ გარკვეულ სიმბოლურ მნიშვნელობას შეიცავს, ამას გერის წმინდა გიორგის ეკლესიის ლაბარუმიც მოწმობს. სარა ბარნაველი აღნიშნულ დროშას სწორედ ამ კონტექსტში იხილავს. სამწუხაროდ ქალბატონ სარას წიგში ფოტო იმდენად უხარი სხვა, რომ მის დასკანერებას აზრიც არ ჰქონდა და ამიტომ ეს ფოტო სამწუხაროდ ვერ მომაქვს. მკვლევარი საგანგებოდ აღწერს აქ ასახულ წმინდა გიორგის მოსასხამის ფორმას, რომელსაც ფრთების გამოსახულებას ადარებს. მისი სიტყვებით, ფრთებს მოსასხამის ფორმასთან ერთად შუა ნაწილზე გადაჭრილი ზოლიც მოგვაგონებს, რომელიც არაერთ ზეციური ძალის ფრთის გამოსახულებაზე ჩდება. ამ სიმბოლური კარფშირის წარმოსაჩენად მკვლევარი პარალელურ მასალასაც მოიხმობს. რეინის კერამიკულ ჭურჭელზე ასახულ გამოსახულებას, რომელიც სწორედ ამგვარ ფრთის მოხაზულობას წარმოგვიდგენს. როგორც ჩანს, ეს იკონოგრაფიული თავისებურება გერის ჯვრის წმინდა გიორგის გამოსახულებაში სწორედ ქრისტეს მიწიერი და ზეციური მხედრობის ჩელესტა მილიტა ქრისტის სიმბოლურ კარფშირს უნდა გამოხატავდეს. მით უფრო რომ სასულიერო ლიტერატურაში ამ სიმბოლურ კარფშირს მტკიცე ლიტერატურული საფუძველი აქვს. პატრისტიკაში წმინდანი კაცნი პირდაპირ ანგელოსთა მეათე დასად სახელდებიან. მართალნი, რომელიც აღავსებენ მეათესა მასა დასა, ვინა იგი გარდამოვარდა ეშმაკი და მისთანანი იგი სულნი. საგულისხმოა, რომ წმინდა გიორგის შესხმას აბუსერისზე ტბელი წმინდანთა, როგორც კაცთა მეათე დასის აღწერით და შესხმით იწყებს და მეათე ანგელოზად მიწიერი ეკლესიის ყველა დას ასახელებს. ჯვარისაითა მოგვენიჭა უკვდავებაი აღდგომისა და დაითრგუნა ეშმაკი დასითურთ მისით. ამანვე წმინდანი თვისნი სათნო ყოფილნი ღვთაებისა მისისანი ცხრანივე დასნი წმინდანთა ანგელოსთანი და მეათენი კაცთანი. ეს თემა თავისებურად წარმოჩინდება იოანე მიჩხის წმინდა გიორგისადმი მიძღვნილ 10 ნოემბრის საგალობელში, სადაც ვკითხულობთ: აღირაცხა გუნცა თანა ანგელოსთა და მკვითხარ მათ თანა ცათა შინა სამარადისოდ. ეს პარალელიზმი ჩდება მისივე პარაკლისის საведრებო ლოცვებში, სადაც წმინდა გიორგი ანგელოსთა თანა შეერთებულად იწოდება. როგორც ჩანს, ჩვენში გავრცელებული ტრადიცია სახელად ეხმიანება სასულიერო ლიტერატურაში ანგელოსთა დასთან წმინდა დანთა გათანაბრების საღვთისმეტყველო საზრის და არსებითად სწორედ მის იკონოგრაფიულ გამოხატულებადაც იქცევა. ალბათ არ შევცდები თუ ვიტყრო ქართულ ადგილობრივ იკონოგრაფიულ ტრადიციას ქრისტიანული აღმოსავლეთის ხელოვნებაში მაინც ეძებნება შორეული პარალელი. მაგალითად, ჩვენს ძეგლებთან უშუალო სიახლოვეს კაბადოკიური მხატვრობის მაგალითები ამჟღავნებს. თუნდაც გულსეხირის კარსი კილისეს დასავლეთ კედლის მოხატულობა, სადაც ქრისტეს მიერ გვირგვინდების სცენა წმინდა მეომართა ჰერალდიკულ გამოსახულებაშია ჩართული. ეს უკანასკნელი კი მოხატულობის ზედა რეგისტრში დღეგანკითხვის სცენათა დამაგვირგვინებელ კომპოზიცია ჩდება. ამ სცენის სიმაღლე ფაქტობრივად გვერდითა კედლების კამარებს უტოლდება. ქრისტიანული აღმოსავლეთის სატაძრო მოხატულობათა პროგრამებში წმინდა მეომართა გამოსახვა მოხატულობის ზედა ზონ ნაში ერთგვარ ტრადიცია ყვიდრდება. ეგრეთ წოდებულ კლასიკურ ნიმუშებში წმინდა მეომრები საკმაოდ ხშირად გუმბათქვეშა თაღებზე ჩთებიან. ჰოსიოს ლუკას კათალიკონი ნეამონის ეკლესიის მცირე გუმბათის შემკულობა, ან თუნდაც კიევის
კიევის წმინდა სოფიის ტაძრის მცირე გუმბათები, სადაც მთავარანგელოზ და გამოსახულებებთან ერთად წმინდანთა ხატრული გამოსახულებანია ჩართული. თუმცა, როგორც წესი, ბიზანტიურ ეკლესიებში წმინდა მეომართა ზეციურ ზონაში წარმოდგენის შემთხვევაში მათი ხატური ნახევარფიგურული თუ წრეში ჩაწერილი გამოსახულებანია ასახული. როგორც ჩანს, ჩვენი ძეგლები ამ ტრადიციის და იერარქიული კანონის თავისებურ. მე ვიტყოდი, ადგილობრივ ვარიაციას უნდა გულისხმობდეს და ის ქართული კედლის მხატვრობაში მუდამ საგანგებოდ გამახვილებულ წმინდა მეომართა განსაკუთრებული გამომსახველობისა და წმინდა მხედართა დომინირებული მნიშვნელობის წარმომჩენი არჩევანია. ჩვენ სატაძრო მოხატულობაში ასახულ წმინდანთა განთავსების იერარქიულ ლოგიკას მისდევს წმინდა მხედართა არაერთი სკულპტურული გამოსახულებაც. აი, უკაცრავად ნიშნეული ამ თვალსაზრისით მაგალითად ძებელდის კანკელის ერთ-ერთი ფილის შემკულობა, სადაც ცენტრში წარმოდგენილი ჩვილეთი ღვთისმშობლის თავზე წმინდა მხედართა ჰერალდიკული გამოსახულებანია ასახული. გველეშაპისა და დიოკლეტიანეს მლახველი წმინდა თევდორე და წმინდა გიორგი. თამარ დადიანის განსაზღვრებით საკრალურ სივრცედ გააზრებულ კანკელის ზედაპირზე ისინი ყველაზე მაღალ და შესაბამისად მნიშვნელოვან ადგილასაა წარმოდგენილი და ზეციური ცველის აპოტროფულ მნიშვნელობას ითვირთავს. იგივე ითქმის ნიკორწმინდის საფასადო რელიეფში წარმოდგენილ ფერისცვალებისა და წმინდა მხედართა გამოსახულებაზე. ეს სცენა ფაქტობრივად ფრონტონშია ატანილი და საღვთო სცენის ნაწილად აღთქმული წმინდა მეომარი თითქოს ფერისცვალების ცველება წარმოჩინდა ჩინდებიან. და თუ ფერისცვალების საკითხავებსაც ჩაუკვირდებით, ამ გამოსახულებას უფლის განკაცებით მოცემულ კაცობრივი ბუნების განხრთობის ხილულ მოწმობათაც დავინახავთ. როგორც ჩანს, ქართულ სახვით ხელოვნებაში სწორედ წმინდა მხედართა იკონოგრაფიის შერჩევასაც განსაკუთრებული სიმბოლური დატვირთვა უნდა ჰქონოდა. წმინდა სევერიანოს გაბანელელი ბზობისადმი მიძღვნილ ქადაგებაში საგანგებოდ საუბრობს ცხენისა და მასზე წარმოდგენილი მხედრის მნიშვნელობაზე. მისი სიტყვებით, ქრისტიანობაში სამხედრო სახედარი სიმდაბლისა და მორჩილების სიმბოლო ჩდება. აღვირშებული ცხენი კი სარწმუნოება გამტკიცებული, სულ გამშვენებული ქრისტიანის სიმბოლოდ წარმოჩინდება. ვითარცა ცხენი დაიმორჩილე ზედა მჯდომელმა, ეგრეცა ღმერთმა დაიცვა სულნი წმინდანი. შემძლება ლარს უფალი აღსმად აღვირსა მას სარწმუნოებისა და სიმართლისასა, რომელმან აღვირ ახსნა ყოველსა საქმესა ბოროტისასა და აღვირითა მით სიყვარულითა სიძულვილი წარდევნის. წმინდა სევერიანოსის სიტყვები ცხენზე მჯდომარე მხედარი ქრისტეს ტვირთვალ ქრისტიანს ემსგავსება და ამდენად ქრისტიანის სულის ერთგვარ განზოგადოებულ სიმბოლოდაც კი ჩდება. აღვირთან ერთად ცხენის გამოსახულებაში განსაკუთრებული მნიშვნელობა მის შეკრულ ხშირად კვანძით სახით წარმოდგენილ კუდის გამოსახულებასაც ენიჭება. შეკრული კუდი აღვირის დარად ვნებაზე გამარჯვებისა და ქრისტიანული მოსაგრეობის სიმბოლოდ იკითხება. ამგვარად სწორედ ცხენზე ამხედრებული მხედარი უკვე თავისთავად იქცევა ბოროტების დამთხუნველ ტრიუმფალურ სიმბოლოდ. ეს იკონოგრაფიული არჩევანი თითქოს აორმაგებს კიდე წმინდა მხედრის გამოსახულების სიმბოლურ მნიშვნელობას, რომელიც სიუჟეტურად გველეშაპისა თუ დიოკლეტიანეს მლახველობაშიც წარმოჩინდება. ქრისტიანულ იკონოგრაფიაში ზეციური და მიწიერი მხედრობის ერთობა ცხენზე ამხედრებულ აბჯარ ასხულ არქისტრატის გამოსახულებაშიცაა გაცხადებული. ამგვარი გამოსახულებანი უკვე მეცამეტე საუკუნიდან იკიდებს ფეხს. თუნდაც ანატოლიურ ხელოვნებაში გავრცელებული მთავარანგელოზის გამოსახულებანი, რომელიც თავისთავში წმინდა მთავარანგელოზ მიქაელისა და წმინდა გიორგის იკონოგრაფიას ითავსებს. მხედრის სახით წარმოდგენილი ზეციურ დასთა წინამძღოლი განსაკუთრებით პოპულარული ხდება პოსტბიზანტიურ ხელოვნებაში. თუმცა ამ იკონოგრაფიას საკმაოდ ადრინდელი და მეტად მნიშვნელოვანი 10 საუკუნის ლიტერატურული წყარო უქმნის საფუძველს. გერმანე პატრიარქის მთავარანგელოზ და საკითხავისადმი მიძღვნილ ტექსტში წმინდა მიქაელი სწორედ ასე აღწერილი. ერთ-ერთი სასწაულის ისტორიაში მთავარანგელოზი ტაძრის მესანთლეს ცხენზე ამხედრებული მხედრის სახით ეცხადება და აძლევს კურნებას. კაცი საშინელი გარდამოხდა ზეცით ჯდომარე ცხენსა ზედა, სპეტაკსა და ელვარესა. სასულიერო ლიტერატურაში გამოხატული წმინდანთა 10 დასის და ზეციურ ძალთა სიმბოლური ერთობა უშუალოდაა გაცხადებული გამოხატული ფრთოსანი იოანე ნათლისმცემლის იკონოგრაფიულ სახეში, წაიხედავთ აქ ნაკურალეში.
ანისეთ ფართოდ გავრცელებული იკონოგრაფიული სქემა, სადაც ის ფაქტობრივად უდაბნოს ანგელოზად წარმოჩინდება და იკონოგრაფიულად ანგელოზთა მეათე დასის უშუალო გამომხატველად გვევლინება. Ამგვარად ქართულ სახვით ხელოვნებაში დადასტურებული წმინდა მხედართა კამორაზე გამოსახვის ტრადიცია ფიქრობ ამ კონტექსტში შეიძლება ასახავდეს. ზეციურ მხედარს მიმსგავსებული მიწიერი მხედარი, რომელიც თავისი გამოსახვის ტოპოგრაფიითაც ქრისტიანულ ჰაგიოგრაფიულ თხზულებებში ერთგვარ ტრადიციად ქცეულ ლიტერატურული ფორმის, კაცი ზეცისაი და ანგელოზი ქვეყნისაი სახიერ გამოხატულებად შეიძლება ვიგულისხმოთ, რომელიც ყოველ წმინდანს სწორედ ანგელოზთა მეათე დასად წარმოაჩენს. დიდი მადლობა.